ცხადი და შეიძლება ბევრი მსგავსი ამოცანა იქნას. ახლა ვიგე როგორც ჩვენ ახლა დაწვრილებით დავაკეთეთ ჰორიზონტულ და ვერტიკალურ კოორდინატებს შორის. მაგრამ პრაქტიკაში უფრო მნიშვნელოვანი არის ხოლმე პრინციპში ეკვატორულის კავშირი სხვა კოორდინატო სისტემებთან, ამიტომ ჩვენ განვიხილეთ ჰორიზონტულთან. მოსალოდნელი არის, რომ ჩვენ განვიხილოთ კავშირს ეკვატორულის ეკლიპტიკურთან და ისევ ეკვატორულის გალაქტიკურთან. ამიტომ ჩვენი ამოცანები პრაქტიკულად შემოისაზღვრება ყველაფრის კავშირით ეკვატორულ კოორდინატთა სისტემებთან. რა თქმა უნდა, შეიძლება პირდაპირ ესეთი პარალელური სამკუთხედების, ასე ვთქვათ, სხვა პარალელური სამკუთხედების დახატვა, რომლებიც დააკავშირებს ნებისმიერ კოორდინატთა სისტემას ნებისმიერთან, ვთქვათ, ჰორიზონტულს ეკლიპტიკურთან ან გალაქტიკურთან. ასევე ვთქვათ ეკლიპტიკურს გალაქტიკურთან და ეკლიპტიკურს ჰორიზონტულთან. პრაქტიკული ამოცანებიდან გამომდინარე, ყველაფერი მაინც ეკვატორულ კოორდინატთა სისტემაზე მიდის და ნაკლებად უფრო ადვილიც არის ამის გაკეთება. პრინციპული წინააღმდეგობა მაინც არ არსებობს, რომ შეგვიძლია ყოველთვის ეკვატორულზე ჰქონდეთ ყველაფერი გადაყვანილი, ეს შესაბამისად მისი ცვლილებები შეისწავლოთ კარგად და ამიტომ ყველა პრობლემა პრინციპში გადაჭრილი იქნება. ამიტომ შევხედოთ ესეთნაირად, რომ ჩვენ განვიხილოთ აი ციურ სფეროზე ზოგადი მაგალითი ჰქონდა მოცემული, ნახეთ. აქ არის დატანილი ეკლიპტიკისა და ეკვატორის სიხშირე Q უშტეხე ეკლიპტიკისა და A უშტეხე ეკვატორის, ხოლო გავლებული არის აქვე სამყაროს პოლუსი ეკვატორის მართობული, მაგრამ ეკლიპტიკის მართობული აქ ცოტა დახრილია როგორც მე, მაგრამ ეს არ არის გავლებული ამ შემთხვევაში და აქ იქნებოდა ეკლიპტიკის პოლუსი და მათ შორის კუთხე იქნება ზუსტად აი დახრის კუთხედაც არის ეფსილონი ეკვატორსა და ეკლიპტიკას შორის. ეს იმიტომ ლაპარაკობ ახლა ამას მე წინასწარ, რომ ეს კუთხე ჩვენ დავჭირდება აუცილებლად მსგავსი სამკუთხედის სფერული სამკუთხედის შექმნის დროს. წარმოიდგინეთ, რომ ამ სამკუთხედში განსხვავებით წინა სამკუთხედისა, სადაც წვეროები იყო სამყაროს პოლუსი, ზენები და მნათობი, ახლა იქნება სამყაროს პოლუსი, ეკლიპტიკის პოლუსი და მნათობი. შესაბამისად გვერდებიც იქნება უკვე ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ ზედა ორი გვერდი წარმოიდგინეთ და გადაგებული გადაკვეთამდე, ამ ორი სიტყვის გადაკვეთამდე, მნათობი იყოს ეს მოპირდის, ხო? მაშინ იქნებოდა ესე იგი დახრილობა ქვემოდან აიწულება სიტყვიდან საკუთარი პოლუსის ეკვატორის პოლუსისკენ, ასევე განედი ეკლიპტიკური განედიც აიწულება ეკლიპტიკის სიტყვიდან ზემოთ, ასე ვთქვათ, ამიტომ ჩვენ უკვე სამკუთხედში ბუნებრივი ბატონები შეიქმნება, ნახეთ, ბ და სიგმა გვექნება არა დელტა და ბ, ბეტა, არამედ 90 მინუს დელტა და 90 მინუს ბეტა იყო კაპიტალური სურათი. კუთხე, რომელზეც შევთანხმდით უკვე გალური ზონდი გამოხატული ბ-სა და ბ-ის შორის არის ეფსილონი, რომელიც ცნობილი სიდიდეა, რიცხვია და შესაბამისად უკვე დანარჩენი ორი კუთხეც მოცემული გვაქვს. ლამბდა შედარებით ძალიან ადვილად ჩანს პრინციპში, თქვენ აიძულებთ იქიდან ლამბდა და მეორე მხრიდან 90 მინუს ლამბდა გამოდის, ბუნებრივად ეს კუთხე ჩანს, ხოლო 90 მინუს ალფა ჩდება უბრალოდ იქ მარტივი გარდაქმნების შედეგად, როგორც კი ნახატავთ, ამ ყველაფერს დაიკავთ წრეზე მნიშვნელობებს აღმოაჩენთ, რომ ეს არის 90-ზე დიდი ალფა ფიქსი, 90 მინუს ალფა კუთხე. ეს სათაური მეიმედი არ შეგაშფოთებს, უკვე კავშირი მეორე ეკვატორულ და ეკლიპტიკურ კოორდინატთა სისტემებს შორის. ეს ფორმალური სიტყვა არის და ცხადია, მეორე ეკვატორული სისტემა არის კავშირში ეკლიპტიკურთანაც და გალაქტიკურთანაც ადვილი დასაკავშირებელი, იმიტომ ის ისინი ერთ იგივე ტიპის ათლას კოორდინატის ათლას ემყარებიან და გადაგვეთვის ერთილები აქვს, მათ იგივე აიწულება როგორც წესი ეს იგივე და ამიტომაც არის გასი. მაგრამ ჰორიზონტალური და პირველი ეკვატორული კავშირი, მაგრამ ეს ფორმალური საკითხია, აბსოლუტურად, იმიტომ რომ ყოველთვის ცნობილია ხოლმე სადეპოტება გაზაფხულის გამტულების სერტიფიკატი. ამიტომ გაზაფხულის გამტულების სერტიფიკატის როიკოც საკითხი, ეს არის უბრალოდ სინამდვილეში მასშტაბიერი დრო.
ამიტომ ის ვასწავლებთ ესე არის ალფა პლუს t. ეს შესაბამისად თუ თქვენ შეგიძლიათ ამ t-ს მემართ ან ალფას მემართ ისეთ მეცავსებელ სამდე ასე ვთქვათ გამოთვალოთ რაიმე, ასე ისი გადაყვანა მეორე სისტემაში ადვილი, ამიტომ ეს შეგახსენებთ უბრალოდ აი კავშირი პირველ და მეორე ეგოტურ კოორდინატა სისტემებს შორის სუბტა ელემენტარული მათემატიკა უმარტივესი არითმეტიკა ერთ-ერთ კოორდინატ დელტა რჩება მოდულები, ხოლო მეორე კოორდინატი ალფა ერთის ქვეყანა გავისხმარეთ შემავსებელი ერთმანეთის ზუსტად მათი ჯამი არის ეს ისტორიულად უკვე მოახსენეთ პასპორტები დროს ამიტომ კავშირებს ზედა ფორმალურად ეკვატორული მეორე ეკვატორული ათ პირველ ეკვატორული დაკავშირებული ამას უკვე აღარ შევეხებით ხო როგორ სამარცხენეს კი არის ესე ასე ვთქვათ გამახვილება ყურადღებისა ამას მაგრამ პასუხი ცხადია უნდა იყოს იმისთვის რომ ჩვენ გამოვსახოთ ეკვატორული კოორდინატები ეკლიპტიკური ამისთვის მოვიქცეთ ანალოგიურად წინა შემთხვევისა და მოდი ესე გავაკეთოთ სინუსების თეორემა დავწეროთ ისეთნაირად რომ დაგვიკავშიროს ორი გვერდი და ორი კუთხე ნუ გვერდი მოპირდაპირე კუთხე გვერდი მოპირდაპირე კუთხე ამ სიტუაციაში ცხადია ჩვენ არ გამოგვადგება ის კომბინაცია რომელიც ეხება ეპსილონ გვერდსა და მის მოპირდაპირე უცნო კუთხეს ამიტომ ჩვენ ძალიან მარტივად ვახსენებთ რომ სინუს 90 მინუს დელტა შეფარდებული სინუს 90 მინუს ლამბდასთან იქნება სინუს 90 მინუს ბეტა შეფარდებული სინუს 90 პლუს ალფასთან ამ გადაყვანების შემდეგაც ახლა სინუსი მეორე მოთხეჩის დადებითია და კიდე პლუს უკვე 90 მინდა მინუსი მაინც დადებითი გადადის ისე ხო თუმცა კოფუნქციები ისწრებს ამ ფუნქციების შეცვლის შედეგად თქვენ აღებულობთ რა საერთოდ პირველი შეფარდება ხოლმე ხო სინუსის 4-ვე კოსინუსი გამოდის უკვე ანუ გამოგდიოდა კოსინუს დელტა შეფარდებული კოსინუს ბეტასთან და კოსინუს დელტა შეფარდებული კოსინუს ბეტასთან იქნება და კოსინუს ლამბდა შეფარდებული კოსინუს ეს უკვე აურია ახლა ზუსტად უკვე კოსინუს დელტა შეფარდებული კოსინუს ლამბდასთან კოსინუს ბეტა კოსინუს ლამბდასთან იქნებოდა კოსინუს ბეტა შეფარდებული კოსინუს ალფასთან. აი ქვემოთ იქნებოდა ხოლმე გადმოტანილი არის და მივიღეთ გამოკიდებულება რომ კოსინუს ბეტა კოსინუს ალფას კოსინუს ბეტა კოსინუს ლამბდას. ცხადია მას პირიქით თუ დავწერთ გვექნება კოსინუს ბეტა კოსინუს ლამბდა უდის კოსინუს ბეტა კოსინუს ალფას. ამიტომ პირველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სინუსის თეორემა მოგცა როგორ უნდა გამოიხატოს თქვათ ეკვატორ კოორდინატები ეკლიპტიკური თუ უკმაყოფილოთ ეკლიპტიკური როგორ გამოიხატოს ეკვატორი. Ну, ჩვენ ვიჩვეული ვართ, რომ სინუსების თეორემის შემთხვევაში მხოლოდ მოტრიალება საკმარისი უკმაყოფილება და შემდეგ უკვე სახესა. ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ კოსინუსების თეორემა? კოსინუსების თეორემა ჩვენ გახსოვთ აი კოსინუსების ფორმულა, გვერდის კოსინუსი, ტოლი არის დანარჩენი ორი გვერდის კოსინუსების ნამრავლს დამატებული დანარჩენი ორი გვერდის სინუსების ორი გვერდის სინუსების ნამრავლი კოსინუს მათ შორის მდებარე კუთხეს. აქ უნდა გავითვალისწინოთ ეს კუთხე რამდენად ჩვენთვის ცნობილია. თუ ცნობილია, არ არის კუთხე, არ არის ეს კუთხე თვითონ წარმოადგენს მარცხენა მხარეს დაწერილი გვერდის მოპირდაპირე კუთხეს. ამიტომ ეს საკმაოდ ადვილ მასალახია ხოლმე. უყურეთ, ჩვენ ვერ დავწერთ კოსინუსების თეორემას ვერ ერთ შემთხვევაში, ეპსილონისა და მისი მოპირდაპირე კუთხის გამოყენებით. ამიტომ კოსინუს ეპსილონისა გამოიცვალა. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ კოსინუსის თეორემა კოსინუს 90 მინუს ბეტასთვის და კოსინუს 90 მინუს დელტასთვის. ცალ-ცალკე ცხადია. თუ დავწერთ კოსინუს 90 მინუს დელტასთვის, მაშინ რაც გამოიხატება, ის იქნება ცდელობა იმისა, რომ მარცხენა მხარეს არსებული ეკვატორული კოორდინატი დელტა გამოიხატოს სხვა კომბინაციებით. ამ სხვა კომბინაციებში არ შედის დანარჩენი ორი გვერდი, ბეტა და ბეტას შემცველი და ეპსილონის შემცველი. ასევე შემათი კოფიციები და მათ შორის დაბადე კუთხის კუთხეც იქნება მოქცეული. აი ეს. კოსინუს 90 მინუს ლამბდას. ხო, ამ შემთხვევაში რა გამოვა? იქ დელტა გამოისახება ბეტას და ლამბდას ანუ ეკვატორული კოორდინატების საშუალებით და დამხმარე იქნება კუთხე ეკვატორსა და ეკლიპტიკას შორის ეპსილონი. ну а вот если если там паре вот такие фактов здесь я буду да экватору де горизонт координаты физикальных значений дополнительно в самом случае შემოდის вот эпсилон да ანუ косинус 90 минус дельта ანუ синус дельта толи არის
ამ კოსინუსების დამრავლების ან დანიშნულების ანუ კოსინუს ეფსილონ კოსინუს ბეტა აი ხედავთ ვოდიშით კოსინუს ეფსილონ სინუს ბეტა გამა აი კოსინუს ეფსილონ სინუს ბეტა ბოლო წერია ხო მე მათი ყო ფუნქციები კოსინუს ბეტა სინუს ეფსილონ და ასევე მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი კოსინუს ლამბდა 80 minus lambda. Cosinus 80 minus lambda არის sinus lambda. Ამიტომ ფორმულა მიიღო საბოლოო სახე. Sinus delta ტოლია cosinus beta sinus lambda sinus epsilon plus sinus beta cosinus epsilon. მე მაგათაც ამას დაწერდი ისე როგორც თქვი, ალბათ დაწერდი sinus beta cosinus epsilon plus cosinus beta sinus epsilon sinus lambda. რომ გამოჩენილიყო წობა, ესე ამაზე წობა იმ ფორმულისა. Da, ce e băcuti elementul formulă, să mergem la sota, pentru că sunt două discuții, nu se gândesc la bune. Asta nu mi-e nimeni de bare, pot fi sinuse. Pot fi și sinuse, am problema asta nu de bare, nu mi-e nimeni pot fi sinuse. Dar mere, dar ce e orice de asta ce da? Este discuții, nu se mai sinuse, dar sinuse are bule ise, rom, isaris, am o ucă, am o gândă bule, pot fi, am o pita pe de guerdi. Mă tacol de băt, cu funcție băt, la cei buchi de asta, vreau de ați ucho, mă ciul de băt, cu stis, cosinus. Anu, ce nehla, acum da, vivaș ca sufla sub cota, la cei sirat, dar ce rot, cuerdi, sinus, otmos de ați minus delta, unde e host. Da, cu tre unda gamovi ca net, isa tipem, nu mi-au râs mai ce gamovi ca net, a crepsi nu ca cu tre arvi, si tre arvi, anu, ce nehla, ce bine, te-ai dat să-și ele barem, da, ce rot, sinus, otmos de ați minus delta, cosinus 80 plus alfa. Dobit tu când aflăm, tu dau ce tamas, mi vedet cosinus delta minus sinus alfa. Anu minus e cneba țin. Pe ora care să ai cneba. Trebuie să te mai dați cneba. Am cam o care nebuli guet să mă fi dat pe putre. Are 80 minus 80, ăsta გამოყენებული კუთხის მოპირდაპირე გვერდი არის 80 minus beta. Ну, вот миси косинус. Косинус 80 minus beta, это синус beta. Хо? Синус beta, то შემდეგ გვერდი, რომელსაც მასთან ვიღებთ, უნდა გავიღოთ миси синус, синус эпсилон. Мне იქნება შეტრიალებული косинус beta, косинус эпсилон. Да იქნება მათ შორის მდებარე კუთხის косинуსი. Косинус 80 minus alfa, это синус ეს ლამბდა რაც არის სინუს ლამბდა. მაგრამ ნიშნები იქნება ესეთ მინუსი იქნება ამ სამ წევრიან ნამბრს პლუსი ორ წევრიანს. როგორც იყო ხოლმე ფორმულაში, მაგრამ რახან ჩვენ უკვე მარცხენა მხარეს ქონდა მინუსი გამოყენებული, იმიტომ რომ ჩვენ გამოვეკანეთ მასში 80 პლუს ალფა კოსინუს. მას მინუსი და უკვე მინუსია გამრავლებული და ამიტომ საბოლოო სახე არის კოსინუს დელტა სინუს ალფა უდრის კოსინუს ბეტა სინუს ლამბდა კოსინუს ეფსილონ მინუს სინუს ბეტა სინუს ეფსილონ. Ან ჩვენ მივიღეთ ცალსახად ასეთი გარდახმის საშუალება. Მოდით შევხედოთ ახლა ჩვენ შემდეგ საფეხურს. ეს შემდეგი საფეხური არის ესეთი პირიქით სამივე ფორმულა სინუსებისა, რომელიც უკვე გამოყენებული გვაქვს ამიტომ პირდაპირ ვიხოთ კოსინუს ბეტა კოსინუს ლამბდა უდრის კოსინუს დელტა კოსინუს ალფას პირდაპირ შევაწერა პირველი ჩვენი ფორმულა. Unde am dat cerut ისე, რომ მარცხენა მხარეში, საპოვნელ მხარეში, იყო სადი ეკლიპტიკური კოორდინატები. Და ეკლიპტიკური კოორდინატებისთვის ადვილი რა იქნება კოსინუსების ფორმულისთვის, ახლა ეკლიპტიკური კოორდინატი არის 1:1. 80 მინუს ბეტა გვერდი. ანუ კოსინუს 80 მინუს ბეტას უნდა დაიწერო, სადაც სინუს ბეტას ნიშნავს. ეს დავწერ. დანარჩენი ორი გვერდის კოსინუსები უნდა ავიღოთ, გამრავლი კოსინუს ეფსილონ კოსინუს 80 მინუს დელტა. ნახეთ, აი კოსინუს ეფსილონ სინუს დელტა წერია. მივიღეთ დადებით. ამის გარდა, ჩვენ თუ დავაკვირდებით კარგად, მე მისი ყო ფუნქციებიც იქნება სინუს ეფსილონ კოსინუს დელტა და მათ შორის მდებარე კუთხე არის ალფა, უნდა იყოს კოსინუს 80 პლუს ალფა, ეს არის მინუს სინუს ალფა და დაჟდა მინუს. Ამიტომ საბოლოო სინუს ბეტა, თორია მინუს კოსინუს დელტა სინუს ალფა სინუს ეფსილონ პლუს სინუს დელტა კოსინუს ეფსილონ. ესეც საკმაოდ ნორმალური გამოსახელებელი აღმოჩნდა. Ხუთი ელემენტის ფორმულას უნდა გამოვიყენოთ მხოლოდ ისეთი კუთხით, რომ ჩათრეული იყოს ეკლიპტიკური
coordonatis, gwerbi coordonatis sinusi, da asta mimdebare isev ecliptikuri coordonativum kutkhis, romelina kutkhi, romeli kutkhi kutkhas ikneba, misi cosinus. Ise igi chven gvaqt sinus 90 minus beta cosinus 90 minus lambda. Hai? Ise igi orive kofunktsiebi cheitsvalo, gamoida cosinus beta sinus lambda. Kutkhis mopindapide aris 90 minus delta. Amitom ikneba cosinus 90 minus delta, rats sinus deltas nishnos, da sinus epsilon. Mere mati shetrialeburi cosinus epsilon. Cosinus delta da mat shoris debari kutkhe aris cosinus 90 plus alfa. Rats tavistavat nishnos minus sinus alfa. Ano, chveni surati gamoiqveta. Desabolo jamshi vebulot rom cosinus beta sinus lambda tonia cosinus delta sinus alfa cosinus epsilon plus sinus delta sinus epsilon. Amiti chven shegvezlia chavtalot rom ekvatorial koordinatta gadaqvana ekliptikulshi da pikikit sheshvelebot.